لا سكت بيس راس شن شو تستمر سوا صارك ما تشم شو تستمر اي رو مر لا بارو كاتشي ما غير بوستا رانا كلي يا خته بيت خو بوستا غوري نا كلي يا تش გამარჯობა მეთქი თქვი მეთქი კაცი გეუბნებიათ და ნახვამდის იძახე რა გელაპარაკო მაგაზე დიაგურად ვაპარაკო დიაგურად ვაპარაკო მომდადებთ პარხოლის ნიმონატას დებილი ხარჩო ო მაი გარი ცირკი რაო რაო ჩემს ეს რა შეიძლება რა მოგაქსათ ო, გთქვი, მიმართებს. მოკლედ, წინა სერიაში ვგავსოთ ლიანა ჯოჯუას ეპიზოდს, რომ წერდით გულ შემატგირო ქართულში. ეხლა ვამონტაჟებთ მაგას. იყიდულობს მანქანას. რა მანქანას იყიდულობ უთხარი ერს? აი ამ მანქანას. პირდაპირ გეთქვა შეიძლება და ე, ნერვებო. აი მეგობრებო, რა მანქანას იყიდულობ? პირველ მანქანას. პრავალოს არა, კაფე არა, კამბა იყოსა. თქვენს წინაშია აი ზუსტად ესეთ Ford Mustang-ს ყიდულობს ყვითელთან. GT-ა, ხო? GT. 4 და 6. 8 ცილინდრი. რაკეტა. რას ნიშნავს, ხო? არ ვიცი. 8 ცილინდრი, 4 ვაკრიშკა. რული. ერთი რული. და წინცხენი ახატია. მე მიდი, პროს დაითრა გადავიღოთ მე. დერსკი ამერიკული ოჯახი გვექნება. ამერიკული ოჯახი. ამერ დავაჯახოთ მაგას და ვინც გადარჩება ორი ამის. დავიწყოთ ტრადიციულად, ის ხო? გარეკლა თამაშია. იმედი, ბიჭი. დაბაზარი. დაბაზარი, მე ბაზრე. დაეგეთ. დაეცი. დაეცი, ეს რა ქათამია. ой, მე რას გიზავ, პროსტა რას გიზავ. ლაპა გაგექცა. ლოყა გაგექცა მეჩქი. თქვი სიმართლე. ყველაფერი მითხარი. აჰა. ეჯარი ფული დამალული. ჩა დამანიცის? დამანიცის სადარი ფული დამალული? ჰა. არჩი გოგამ დააყენა რაღაცა ოფციები. მე მგონი პერესვეტი იყო და მე მგონი გავაკეთე. დიაფრაგმა იყო დასაწევი თურმე, ზე აღმოჩნდა. მედია ჩანს. როგორც იქნა მზე გამოვიდა 700 წლის მერე, სტოროდა შუა. მიხაჩო, როგორც იქნა მზე გამოვიდა, დავწყვიტეთ გამოვასეირნოთ ჩვენი შვილი. იგივე ედუარდი, რომელიც დიორტია. მე დეგენერატია ჩვეულებრივი. ზმანი შეამჩნიეთ ყველა. აი, არა ნორმალურია. Где моя собака? На, смотри, что мама тебе дала. На вкусняшку. ბახალი წლის მერე გვინდა 1-2 დღეს ადმე მოხევა რა კურორტის პონჩი რაც აი ყვალისტბა და რაღაცეები და მინდა რომ გავარკვიოთ ზახთან ერთად სად შეიძლება ყვალისტბაზე მითხრეს რომ ზახთან ერთად ცენტრალურ შენობაში არ შეიძლება უნდა სადღაც 500 მეტრია მეორე შენობა. ალბათ მანამდე დავდებ ამას და ვინმე თუ იცით რამე ვარიანტი ეგეთი სასტუმროსი ან დასასვენებელი კურორტი სასტუმროსი სადაც ზახთან ერთად შეიძლება ნუ სპანიელთან. იქნებ ჩამიგდოთ ვარიანტები. წინასწარ მადლობა. ალე ოპ. Это ты его просто вот так. Нет, он сам. Эти Эди, але, оп. Молодец, ты у меня лошадь. Мама с цхени винари. Мама с газманули цхени винари. Он прыгает у меня через барьеры. Бывает, ты молодец, через барьеры. Он математику знает и азбуку. Эдя, орджер ори. Он даже по-английски умеет говорить. Эди. Дважды два. Эди. А ну, я не с проблемой, просто дебил. Эди, good boy. Ахе, там Дэнни Найтсис. Good boy. Как Гога тебе говорит. Инще блэк сма. Как Гога тебе говорит. Good boy, good dog, good boy. Где Гога? Гога? Не надо. Где он?
где он? Осепа седзепс эгрева. Где ищи Гога? Где Гога? Зачем где? Вот его мучить? Что это за игра такая? Исев да исев, музыкиса да драмис театри. Спектакли иго да ара иго ра. Игиве сашоба озапар. Ეს ორი სათაური რა ჟანდაბა. რა კარგი პარალელი იყო, ანუ პასკალკა იყო დიან შანზე, ანუ ცისფერ თევზზე. ძალიან განათლებული ვარ, ოთხი ქართული ფილმი ნახე მაგ. ეს არის ეთო. ეთო ზრუნავს იმაზე, რომ ჩვენ გვეცვას. გვეცვას სწორად და თბილად. და სულთან. და სულთან. ნენელა თელს მუს კომედიას გაკაცო. ის ჯულია. ჯული, თმეს მიჩეჩავდა ახალგაზრდობაში, იმიტომ არ მეგოდი. ანუ ლაქს მასხავდა, გეგეს მე მეკონა. ლაქს მასხავდა და მიჩეჩავდა. ეხლა მელოდი ვარ. დიდა აგიბულდო. ეს არჩილია სოლოლაშო, გამარჯო. აჩიკო არ მიჩეჩავდა თმეს. მაინც ჯული მიჩეჩავდა თმეს. იმდენ ლაქს მასხავდა სახში რომ ვიდიოდი. ერთი შეკრა ან ვედრო შამპუნი მჭირდება. ამასობაში ეს ჯეიდი ბიჭი რომელსაც ჰქონდა დალალები თავზე გადაიქცა აი ამას. და რატა. და ესეც ახლა ის არის. თქვენც ბაგ ლეგოს კაცებს რო პლასმას ისინი აქ თავზე. თმები ეგრე მაგ დამაგრებული 7 ღია. ორი მეთმა მქონდა, აჩი ხო გახსოვს. აუ, ახლა კაი მაგა. შეიძლება ეგ არ მახსოვდეს, ან მე რა თმა მქონდა. მე აჩიკოს და თორნიკე გოგრიჭიანს და მამას კიდია ეს ბუჩკი თავზე. ქონდა დალალები ხო, საოცარი თმები ქონდა. მარა დრო ყველაფრის გურნალი, მაგრამ ჩემი. ანალგინი მაგ და ვერცა. ასევე როგორ წდებით, ეთო, აფთიაქსაც განაგებს. ეგუნდა მე ყვა. ისო ვერამე. შეა ისა. აი ეს 40 წლის კაცი რააცვია შეხედე როგორ არ გიტყდება ბიჭო რა უნდა მიტყდებოდეს ბიჭო რა ზაბა ამხელა პარლამენტარი კაცი ხარ ასეთი პარლამენტარი კაცი ხარ ოხანაშვილი რა ქვია ოხანაშვილს გოგა არ ვიცი რა ქვია ბადრი ხო თქო რაღაცა ხო რეზო ოხანაშვილი და განახ აი ეს არის რეზო ოხანაშვილი და ოხანას უთხარითო ციყვის ფორმა უხდება ოხანას სახელზე იპოთეკა რო გააკეთე ანუ აგრად მინდა ეს ნინო მითაიშვილია მას უნიკალური სიცილი აქვს ეგ არა ის რა აბა გულისხმობ და დავარეკინო იმ რეჟისორს რა ქვია გასოს რა ერთხა რეჟისორი რა გვარი იყო ვერ ამიცი სადრე მქონდა გადაცემა რადიომანია აფხაზეთის ხმაში და თელი მუღამი ის იყო რომ ვიღაცას ურეკავდი და ეღადავებოდი რა რაღაცა სიტუაციას იგონებდი და ატყუებდი და აჩიკო ყავდა სტუმრად და დაურეკეთ ბაბას ვითომ იყო კასტინგი მაშინ შუა ქალაქში თამაშობდა და ვითომ იყო კასტინგი და ვიღაცა რუსი რეჟისორი იყო ჩამოსული და ძალიან დაევასა ბაბა უნდა ბაბა იმიტომ დაევასა რომ ბაბა არა ბაბა სიცილი ბაბა სიცილი დაევასა და ერთში პირდაპირ ეთერში ვაცინეთ ეხლა თქვენ შემოგთავაზებთ კადრს ბაბა როგორ იცინის აი ეხა არა, მონტაჟია, შემილია ჩავსვას. სოფლის ნობათი პროსტა. ეს სოფლის მაწონი. სალამი ჩემო მეგობრებო, დიდი ხანია ბლოგი არ დამიდია, მომენტრა დიდი ხანია. ერთი კვირა, ზუსტად ერთი კვირა და ამიტომაც გადავწყვიტე დავდო ვლოგი. ვერაფერი განსაკუთრებული ვერ გადავიღე, რადგან საგიჟეთი მაქვს. იმიტომ რომ ხვალ ახალი წელია ჩემოკარგებო და შესაბამისად როგორც ყველა ახალ წელს, მე ისევ მუშაობ. მიყვარს ახალი წელი ერთ-ერთ რესტორანში. ამიტომ ფიზიკურად არ მექნება დრო ხვალ რომ ჩავწერო ეს მისალოცი ტექსტი.
ხოლო მისავალი ტექსტი შედგება შემდეგისაგან. მოგლეთ, 2018 წელი იყო. ერთი წლის წინ. ბოდიში წავიდა 2019 წელი იყო ძალიან საინტერესო. ბევრი საინტერესო რამ გავაკეთე. ბევრი საინტერესო რამ მოხდა და მე კმაყოფილი ვარ. ეხლა უზარმაზარი გეგმებია 2020 წელს. რაც შეეხება YouTube-ს, აქაც ბევრი გეგმა არის. მალე დავდებთ პირველ სერიას პროექტისა, რომის სახელიც არ ვიცი. კიდე ნუ მანერვიულებ რა ყლეობებზე გეხვეწე. აა გაჩი ვარიანტ ნაკვარჩხალი გავაკეთოთ რომ მე აქვე რო არ დაემარხათ ეგ ტუბიანები რა. ეს იგივე შეიძლება მოხდეს აქ. აი ეს არ მომწონს ძალიან რომ თავზე არ მინდა დამიწყოს. დრონი დაუკარგეთ უკვე 15 წუთია ჰაერშია სადღაც. ხო ხო გაიგეთ რაღაცასთან. ვირაბია. აკრი ჩავიდეთ. სახელი კიდე არ ვიცით. ალბათ პულსი, მე მგონია რომ პულსი ერქმევა. პულსი ხო ხდებით რა ბოჭიც ხო? ხო ხდებით რა. საი, რომ გულის ცემ პულსი რა. მე მგონია რა ცოტა. ხო და მე მინდა მოგილოცოთ დამდეგი ახალი წელი. ძველებს, ახლებს, დიდებს, პატარებს ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას 2020 წელს. თქვენ და თქვენ საყვარელ ადამიანებს. იყავით ჯანმრთელები და გისურვებთ ძალიან ბევრ ფულს. დანარჩენს ჯერ არ თქვენ თვითონ დაალაგებთ. დავარ ჯანმრთელობა, მერე ბევრი ფული და როგორმე ჯერ არო ისეთნი ჯერ ტიპები ხართ, რომ ბედნიერებას აი ამ ორი კომპონენტით მარტივად მიაღწევთ. ჯანმრთელობა, ბევრი ფული, ბევრი შოკოლადები. მეცი რატო შოკოლადები, იმიტომ რომ შოკოლადი გამოყოფს, როდესაც ჭამ ენდორფინებს. ენდორფინები არის ბედნიერების ნაწილაკები. განათლება წერტილი G. თქვენგან არაფერი არ მჭირდება რთული. ერთადერთი ვითხოვ, კი არ ვითხოვ, გთხოვთ ლაიკი, რომ შრომა დაგვიფასდეს. ადამიანებს ვინც ამ ყველაფერს ვაკეთებთ, ერთადერთი შეგიძლია დაგვიფასოთ შრომა ლაიკით ან დისლაიკით, კომენტარით. და რავი, რაღაცები ხო არ კიდე ვერ გავიკვირე ზარი, აი ზარი რა ჯანდაბას ნიშნავს, კიდე ვერ გავიკვირე, მაგრამ აი აქ გაკოცეთ. თუ აქ არ გევასებათ ლოყაზე გაკოცეთ. რაღაცა მე ხაი ფიქა ტრაგზე მაკოცეთ. აი შენ ხარ. წავედი მე ხა ვიმუშაო. ხვალინდელი ტექსტი მაგას მეორებელი. მე ხვალ ვიმუშაო და მე უკვე 2020 წელი დავიწყე შემართებით. Tarai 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 tam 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 Ametina ma Ametina me